Helpasis momentebis drowlad mirebisa da samushao pirobebis gaumjobesebis motkhovnit, Chkhobadzis klinikis med personali ramodenime jer gaipitsa. Kutaisis klinikis tanemshomlebis suruilia datsasebuleba mushaoba damouqideblad ganartsos da sakutari byudjeti tavad gankargos. Shromis davas miqebt, imitom ro helpasebi qovoltvis agvianebs, erti dghe ar ari khome ro ექცნებს და ექიმებს რომ გაეცემათ ხელფასი აქამდე 2018 წლამდე ყოველთვის ყოხომ ერთი დღე და ხელფასებს ყველა იღებდა. ეხლა 2-3 თვე არ აქვს აღებული ხელფასები. ამასთან ერთად არის ცდელობა შემცირების, საათების შემცირების. ის რომ ნახევარ განაგოზე გადაიყვანონ, ოღონდ არც ეკითხებიან, ეს არის შრომის კანონის დარღვევა. მესამე, შრომის ხელშეკრულება არავის არ აქვს, უკვე არის აპრილი. ამასთან ერთად თვითონ ყიდულობენ ყველაფერს. კარტრიჯს ყიდულობენ, რომ პრინტერი უმუშაობდეს თუ ხელთათმანები და ასე შემდეგ თვითონ იხდიან ფულს. პირველი მოთხოვნა კოლექტიური რაც არის, არის რომ ჩამოვეხდათ ამ რეგიონალურ ჯანდაცვას და გქონდეს ჩვენი იმუნიტეტი, ანუ ჩვენი ფინანსები, ყველა გადაწყვეტილება მართოთ ჩვენ თვითონ. მეორე საკითხი არის სახელფასო დავალიანება და მოხდეს ხელფასების დროულად დარიგება და მესამე მოთხოვნა არის რომ ანუ კლინიკამ პანდემიის პერიოდში გამომუშავებული თანხა მოგება რაც ნახა მოგახსენებთ რომ ჩვენი კლინიკა იყო ყველაზე დიდი კოვიდ კლინიკა 125 საწოლზე გაშლილი ანუ იმ ფინანსების მართვა გამოყენება კლინიკამ ვერ შეძლო მეები გვაქ ანუ მე კი ვარ ექთანი და კი მაქვს ცოტა ნორმალური ანაზღაურება მაგრამ არის მეტ პერსონალი დამხმარე სანიტარი რეინჯერი რეგისტრატორი რომელსაც ხელფასი არ მომატებიათ საერთოდ და ამ კოვიდზე ძალიან დიდი შრომა გავწიეთ და უბრალოდ ასე მგონია რომ მიზან მიმართულად ჩვენ კლინიკას ძალით აკოტრებენ რა და გვინდა რომ ჩვენ ვიმუშაოთ დიდი ხნის ისტორია აქვს ჩვენ კლინიკას და არ გვინდა რომ რეგიონალურ ჯანდაცვას რაც მივეკუთვნით მის მერე ძალიან ბევრი პრობლემები გვაქვს რეგიონალური ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელი გიორგი არაბიძე რადიო თავისუფლებასთან სიცრუეს უწოდებს ინფორმაციას რომლის მიხედვითაც ექიმებს იანვრის შემდეგ ხელფასი არ აუღიათ. მისი თქმით, ცენტრის არცერთ თანამშრომელს არ ემუქრება შემცირება, რადგან უწყება კადრების დეფიციტს განიცდის. ჩხობაძის სახელობის მულტიდისციპლინური კლინიკა კორონავირუსის დროს ყველაზე დიდი კოვიდ კლინიკა იყო ქუთაისში. მიუხედავად ამისა, მედპერსონალი მაშინაც თავიანთი შრომითი უფლებების დასაცავად იბრძოდა.